დიდი ლოდინის შემდეგ დადგა დრო წარმოადგინოთ ერთ-ერთი უსაინტერესო ერთ-ერთი კალანდია რუბრიკა ერთ-ერთი კალანდია დღეისთვის ასე თამარ მეფის საფლავის საიდუმლო რატომ გამოსახეს შოთა რუსთაველი იერუსალიმში და რა სწერდნენ ევროპელი რაინდები ყველაზე ცნობილი ქართველი მეფის განსასვენებელზე გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან კომპლიმენტებიდან, ნუ ეს ჩვენი გოგოები ხო ულამაზესები, მაგრამ ბიჭებიც როგორ ფორმაში არიან. ძალიან მოგიხდათ. მოგიხდათ დასვენება. გიორგი, შენი ერთგული მაყურებლის კომენტარები არ წდება, როგორ გელოდები. შეტყობინებები ყოველდღე. არა, შენ ხუმრობ და საფრთხე ჩემთან. ძალიან მაიმედებს და მაძლევს სტიმულს რუბრიკა. რუბრიკა სულ უფრო საინტერესო იყოს. მოგესალმებით ამ სატელევიზიო სეზონის პირველი რუბრიკა, როგორც წინა შემთხვევაში, ახლა გამოჩდება ეკრანზე და დარწმუნებული ვარ, წინა სეზონი გახსოვთ. მაშინაც ჩვენ გადაცემა მივუწყენი თამარ მეფეს და აი აკერახო. აი მე მეთქი რა ვციათ, მე მეგონა ეხა გამ. მაშინაც გახსოვთ ჩვენი რუბრიკის პირველი გადაცემა თამარ მეფეს, უფრო სწორად მის ლეგენდარულ საფლავს. ეს მაისური სად მაქვსნე? მიეწნა. ესკაპა. რაც დრო გადის უფრო უკეთესები. რა ეს კადრები ამას ცხადყოფს. მაშინ მე გახსოვთ რომ საგანგებოდ ვიყავი. მომზადებული. მომზადებული საგანგებო წავედი გელათის მონასტერში და გაჩვენეთ ის აკლდამა, რომელიც სავარაუდოდ თამარ მეფეს ეკუთვნოდა. თამარის საფლავის შესახებ არაერთი ლეგენდა და ვერსია არსებობს. დღეს ერთ-ერთ მათგანზე ვისაუბრებ. უფრო სწორად, როგორც კახამ თქვა, როგორ რას ფიქრობდნენ ევროპელები და რას წერდნენ თამარ მეფის საფლავის შესახებ და ძალიან მაინტერესებს, რამდენად დამაჯერებელი იქნება ის თქვენთვის. დავიწყებ ცოტა შორიდან. არსებობს გადმოცემა, რომ მეფეთა მეფე თამარის ზეობის ხანაში იერუსალიმის ჯვრის ქართველთა მონასტერს, აი აგერ ჩანს, დიდი ქართველი პოეტი და მოაზროვნე შოთა რუსთაველი დაეხმარა. გასულ საუკუნეში ამასთან დაკავშირებით ძალიან ცნობილი ქართველი პროფესორი ლევან მენაბდე წერდა და ამბობდა ასეთ რამეს, რომ აზრი რუსთაველის იერუსალიმში წასვლისა და იქ ჯვრის მონასტრის იქ ჯვრის მონასტერში ცხოვრების შესახებ კარგახანია გავრცელებული. ამის შესახებ ამბობს ხალხი და დაცულია ეს ხალხურ სიტყვიერებაში. ასევე ამაზე საუბრობდნენ მე-19 საუკუნის მეცნიერები და ეს გადმოცემა შეიჭრა ჩვენ სიტყვა კაზმულ მწერლობაშიცო. ამასთანავე რუსთაველ ზოგჯერ ბერად მიიჩნევდნენ, მის საფლავს იერუსალიმშივე უთითებდნენ და ამის თქმის საფუძველს იძლეოდა ზეპირი გადმოცემა, ჯვრის მონასტრის ფრესკა და სააღაპეც იგნის ცნობა, სადაც შოთა იყო მოხსენიებული. იერუსალიმში, ჯვრის მონასტერში, აი ეს არის სახელოვანი ჯვრის მონასტერი, არ ვიცი თქვენ ნამყოფი ხართ თუ არა, მე ნამყოფია და ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ტოვებს. იერუსალიმში, ჯვრის ქართველთა მონასტერში, რომ შოთა რუსთაველი იყო გამოსახული, შენ ისეთი სახე გაქვს, რომ არ ხარ ნამყოფი და ლიკას უთხარი, რომ აუცილებლად უნდა გაგვეშვას. შოთა რუსთაველის ფრესკას და რა ნამყოფი იჭვი არ მეპარება. მოკლედ, უნდა წავიდეთ. აუცილებლად. ის რომ შოთა რუსთაველი იერუსალიმის ჯვრის მონასტერში იყო გამოსახული, ამის შესახებ ქართველებმა ძალიან დიდი ხანი იცოდნენ. უფრო მეტიც, მე-18 საუკუნეში არსებობდა საგანგებო წერილობითი ცნობა, ეს ეკუთვნის ერთ-ერთ ცნობილ საეკლესიო მოღვაწესა და მოგზაურ ტიმოთე გაბაშვილს, რომელიც წერდა ასეთ რამეს, რომ ჯვრის მონასტერი დაძველებულია და გუმბათს ქვეით მას სვეტნი განუახლებია და იგი დაუხატვინებია შოთა რუსთაველს, მეჭურწლე თუ ხუცეს, თვითონაც შიგ ხატია მოხუცებულიო, ასე წერს ტიმოთე გაბაშვილი. მაგრამ ახლა რატო ვამახვილებ ამაზე განსაკუთრებულ ყურადღებას? მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა ასეთი ძველი ცნობა და მიუხედავად იმისა, რომ ქართველებმა ამის შესახებ საუკუნეების განმავლობაში იცოდნენ, თქვენ არ ფიქრობთ, რომ შოთა რუსთაველის ფრესკა ასე ადვილი სანახავი იყო? მე-20 საუკუნის დამდეგს, მას შემდეგ რაც სავანე საბოლოოდ ბერძენი ბერების ხელში გადავიდა, ეს ფრესკა გაქრა და მისი ნახვა ფაქტიურად შეუძლებელი იყო. ახლა მე გაჩვენებთ თქვენ ფოტოს, როგორ გამოიყურებოდა ეს კედელი შოთა რუსთაველის ფრესკის გამოს, უფრო სწორად, მას შემდეგ რაც ჩვენ ეს ფრესკა აღმოაჩინეთ. აი ასე წარმოიდგინეთ, შავი ლაქა არსებობდა,
და რაღაც პატარა კონტურები შეიმჩნეოდა, რომ იქ იყო შოთა რუსთაველი გამოსახული. ეს ხდება 1960 წლამდე, ანუ ჩვეულებრივი შავი ლაქა, როგორც ამჩნევთ. აი სწორედ ამ დაკარგული პორტრეტის მოსაძებნად და იერუსალიმის მონასტრის სიძველეების შესასწავლად 1960 წელს პალესტინაში გამგზავრა სამი დიდი ქართველი მეცნიერი. ეს იყო ირაკლი აბაშიძე, გიორგი წერეთელი და აკაკი შანიძე. სწორედ მათ ერგოთ განსაკუთრებული პატივი აღმოეჩინათ ქართველი ხალხის უდიდესი პოეტის დაკარგულად მიჩნეული ფრესკა. მასში, როგორც გითხარით, ეს გამოსახულება ბერძენი ბერების მიერ იყო გადაღებული. ქართველმა მეცნიერებმა კი ეს ადგილი გაწმინდეს, მთელი ეპოპეა, აი ცალკე გადაცემა შეიძლება მიუძღვნა აი ამ შავ ლაქებს შორის, როგორ იპოვნეს შოთა რუსთაველის კონტურები და ფაქტიურად ჩუმად, აი რაღაც პარტიზანულად გაწმინდეს და ერთ საოცრად ყვება ამ ამბავს ირაკლი აბაშიძე და ძალიან მოკლე ცნობას წაგიკითხავთ. ერთმანეთს ვაფრთხილებთ, ალერსით მსუბუქად ვწმენდთ, გვეშინია თვით რუსთველის პორტრეტზეც არ ვიმოქმედოთ. სასწაულია, რუსთაველის სურათის ფერებს არაფერი ეკარება, სურათი იწმინდება და ანათებს ისე, როგორც ოდესღაც უნათებია. ძალიან ლამაზი ფოტო არსებობს, ეხლა ვთხოვო გვაჩვენო შემდეგი, მეხუთე სლაიდი. აი ეს არის ის მომენტი, როდესაც მათ აღმოაჩინეს შოთა რუსთაველის ფრესკა, უკან გამოსახულია დიდი ქართველი მოაზროვნე და წინ ის სამი ქართველი მეცნიერი, ვისაც ერგო პატივი აღმოეჩინა დაკარგულად მიჩნეული რუსთაველის ფრესკა. ახლა კი მოდი დავუბრუნდეთ მთავარ თემას, დღევანდელი რუბრიკის მთავარ თემას, რა შუაშია თამარის განსასვენებელი და შოთა რუსთაველის ფრესკა. მეფეთა მეფე თამარი, პოეტი შოთა რუსთაველი და წმინდა ქალაქი იერუსალიმი ხალხის მეხსიერებამ და გადმოცემებმა ერთმანეთს დიდი ხნის წინ დაუკავშირა. მეოცე საუკუნის 70-იან წლებში ერთი ცნობილი ქართველი მკვლევარი, ვასილ ჩაჩანიძე, ვატიკანში იყო და იქ ეწვია ძალიან ცნობილ ქართველ მეცნიერს. ახლა ეს ეკრანზე გამოჩნდება, ეს გახლავთ თარხნიშვილი, მიხეილ თარხნიშვილი. აი მიხეილ თარხნიშვილს ეწვია, ისინი დასხდნენ და მიხეილ თარხნიშვილმა ვასილ ჩაჩანიძეს ერთი საოცარი ისტორია მოუყვა. მეცნიერის თქმით, ვატიკანის ფონდებში იყო დაცული ერთი მეტად იშვიათი საბუთი, რომლის ავტორი უცნობი ფრანგი რაინდი გადმოსცემდა ასეთ ისტორიას, რომ მონღოლების შემოსევის წინა პერიოდში საქართველოდან იერუსალიმში გადაუსვენებიათ მეფეთა მეფე თამარის ცხედარი და მის ნეშთან ერთად წაუღიათ საქართველოს მეფეთა საგანძური. ცნობის მიხედვით, ქართველთა ლაშქარი, რომელიც მიასვენებდა თამარ მეფის ცხედარს, მას მიუძღოდა ახალგაზრდა უფლისწული, როცა ლაშქარი ჯვაროსნების მიერ დაპყრობილ ტერიტორიას მიადგა, მათ ევროპელი რაინდები შეეგებნენ, ქართველ უფლისწულს მიუსამძიმრეს საქართველოს მძიმე დღევი, ანუ მონღოლთა შემოსევა, დამდგარი ალბეთითობა და დიდებული ქართველი მეფის ცხედარი ჯვაროსანთა არმიამ საპატიოდ გააცილა თავიანთ ტერიტორიაზე. ქართველთა ჯარი უხიფათოდ ეწვია იერუსალიმს და თამარ მეფის ცხედარი ქართველთა მონასტერში დაკრძალა. აი ეს არის ის ცნობა, რომელიც მიხეილ თარხნიშვილმა მიაწოდა ვასილ ჩაჩანიძეს. სამწუხაროდ თარხნიშვილს არ მოუყოლია, რა წყაროებს ეყრდნობოდა ვატიკანში დაცული ეს ცნობა, ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტი, თუმცა მნიშვნელოვანი ერთი რამ: 1893 წელს ჩაჩანიძისაგან და თარხნიშვილისაგან დამოუკიდებლად გერმანელმა მეცნიერმა გამოაქვეყნა საფრანგეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაცული ფრანგი რაინდის ლათინური წერილი. მე ვხვდები რომ ამ წერილმა და ამ ვერსიამ ცოტა შაბეშტილება მოახდინა თქვენს. ახლა რა წყვება ფრანგი რაინდი დებუა თავის წერილში? თამარს სიცოცხლეში აღთქმა მიეცა იერუსალიმად წასვლისა და მიიცვალა რა, ახლა შვილმა მისმა დედოფლის ძვლები წამოიღო და ძლევამოსილი ლაშქრით წამოვიდა წმინდა ქალაქის მისაღწევად და სარკინოსთა შესამოსრავად. რათა დედამისი ცოცხალი თუ არა,
მიცვალებული მაინც შესულიყო წმინდა ქალაქ იერუსალიმს. 1929 წელს ეს წყაროები შეისწავლა და გამოაქვეყნა ძალიან ცნობილმა ქართველმა ისტორიკოსმა ზურა ბავალიშვილმა. ახლა გამოჩნდება ის ეკრანზე. აი მისი შესწავლილია ეს ცნობები, რომელზეც ახლა მინდა მოგიყვეთ. საოცრად წარმოსადეგი ადამიანი, საოცარი მეცნიერი, მე გირჩევთ, როცა დრო გექნებათ, მისი ნაშრომები წაიკითხოთ, იმიტომ რომ იკითხება რომანივით, ზოგჯერ ისტორიული წიგნები არის რთული წასაკითხი, მაგრამ აი იკითხება როგორც რომანი. და აი მისი ნაშრომები და რას ვიგებ სალომე და ყველა სხვა დანარჩენს. ვიგებთ რომ 1195-1220 წლებს შორის ბეზანსონის მთავარეპისკოპოსმა ფრანგი რაინდისაგან შემდეგი შინაარსის ლათინური წერილი მიიღო. ეს წერილი შინაარს კი იმეორებს იმებისა რაც გითხარით, მაგრამ ფრაზეოლოგიით განსხვავდება. ნახეთ, გავიგეთ, ეს არის მე-13 საუკუნის წერილი. წერს ფრანგი. გავიგეთ სანდო მაცნეთა წყალობით, რომ ვიღაც ქრისტიანები იბერიიდან, რომელთაც გეორგიანებს უწოდებენ, ღვთის შემწეობით შეგონებულნი, უთვალავი მეომრით უშიშრად აღსდგნენ ურწმუნოთა წინააღმდეგ, აიღეს 300 ციხე სიმაგრე და 9 დიდი ქალაქი. ისინი მოდიან წმინდა იერუსალიმის გასათავისუფლებლად და უთუოდ დაიმორჩილებენ ურწმუნოთ. მათი სახელგანთქმული 16 წლის მეფე, ახლა გამოჩნდება მეფე ლაშა გიორგი ეკრანზე, რომელიც ახალგაზრდა ქართველმა მხატვარმა თორნიკე ლაბაურმა დახატა და ძალიან გავს ფრესკიდან, ძალიან კარგად აქვს ეს ემოცია გადმოცემული. აი ეს ახალგაზრდა 16 წლის მეფე, რომელიც მსგავსია შემართებით ალექსანდრე მაკედონელისა და მოკრძალებით დიდად მისაბაძი, ამ ახალგაზდას მოაქვს დედამისის უძლიერესი დედოფლის თამარის ცხედარი, ვინაიდან თამარს მისთვის სიცოცხლეში ანდერძად დაუტოვებია, როცა გარდაიცვლებოდა, იერუსალიმში წასულიყო და მისი ძვლები უფლის საფლავის ახლოს დაეკრძალა. დედის სურვილის ღრმად პატივის მცემელს მას გადაუწყვეტია დანაბარების აღსრულება და ის აპირებს დედის ნეშტის წმინდა ქალაქში დაკრძალვას ურწმუნოთა ნებასურვილის მიუხედავად. მე-13 საუკუნე ბეზანსონი, სადაც ფრანგი რაინდი იერუსალიმიდან გზავნის ამ წერილს. ახლა დამეთანხმეთ, რომ ძალიან დამაინტრიგებელი შინაარსია. მეც რომ ფიქრობ, მოყვები ბოლომდე. მეც რომ ჩართულები რომ ვარ, ხო ხტები? მეც აი რომ ვკითხულობდი დიდი ხნის წინ მაგ წაკითხული სტუდენტობის დროს, მაგრამ ახლა რომ დაუბრუნდი ამ თემას, ისე ჩამიტრია, რომ აი თელი ღამე ვფიქრობდი, მართლა ხომ არ არის იერუსალიმში, ხომ არ ჩავკიდო ჩემს კოლეგებს ხელი და ხომ არ ჩავკიდეო მე ექსპედიციის მოსაწყობად. პროფესორმა სარგის კაკაბაძემ, ახლა გამოჩნდება ის ეკრანზე, პროფესორმა სარგის კაკაბაძემ შეისწავლა ეს წყაროები, შეადარა მის ხელთ არსებულ სხვა ცნობებს, სხვადასხვა ისტორიულ დოკუმენტებს და აი ასეთი აზრი გამოთქვა. გიორგი ლაშა აუცილებლად შეარჩევდა მოხერხებულ დროს, გადაასვენებდა თამარ მეფის ნეშტს იერუსალიმში და ამით თავის ვალს მოიხდიდა დედის წინაშე. სხვათა შორის აი ამ საპატივცემულო მეცნიერ სარგის კაკაბაძეს დაეთანხმა არანაკლებ დიდი და მნიშვნელოვანი ქართველი მეცნიერი, მისი სახელი თქვენ ყველა თქვენთაგანმა იცით, აკადემიკოსი შალვა ამირანაშვილი. მან ასეთი რამ დაწერა. ისტორიული ცნობების თანახმად, თამარ მეფე, რომელიც გარდაიცვალა 18 იანვარს, ჯერ ცხეთაში დაუსვენებიათ მცირე ხნით, შემდეგ კი მისი ნეშტი გადაუტანიათ გელათში. დადგენილად უნდა ჩაითვალოს, რომ თამარ მეფის აკლდამა დიდი ხნის განმავლობაში ცარიელი ყოფილა. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ პირველ სეზონზე. ჩვენ საბუთი გვაქვს, ვიფიქროთ, რომ ფრანგი რაინდის ცნობა ლაშა გიორგის შესახებ ისტორიულ ჭეშმარიტებას წარმოადგენს. ანუ შალვა ამირანაშვილიც იგივეს ფიქრობდა. სხვათა შორის ახლა აქ ეჭვებით ჩდება, რამდენად შეეძლო საქართველოს არმიას მე-13 საუკუნეში გაეღლო ასეთი დიდი ტერიტორია, ანუ საქართველოდან იერუსალიმამდე ცხენით და ფეხით არის ძალიან დიდი გზა. შალვა ამირანაშვილი ამ კითხვას ასეთ პასუხს აძლევს, თუ შეიძლება ასე ითქვას. საქართველო მე-13 საუკუნეში წარმოადგენდა უძლიერეს ფეოდალურ ქრისტიანულ სახელმწიფოს ახლობელ აღმოსავლეთში. ამ პირობებში ლაშა გიორგის შორეულ ლაშქრობაში გამოცდილ ქართველთა მხედრობის მონაწილეობით შეეძლო თავისი დედის
Tamar Mepis Anderdzis განხორციელება. Ახლა ისტორია და ცოტა უნდა დაგაინტრიგოთ, მაგრამ სანამ დაგაინტრიგებთ, მაინტერესებს თქვენი აზრი. Რამდენად შთამბეჭდავია ეს ვერსია თქვენთვის? Შთამბეჭდავია თუ დამაჯერებელი? Რამდენად დამაჯერებელი? Აი, სწორი ფორმულირება. ოხ, რა ხარბა. Ну, სხვაგზას არ გვიტოვებ, გიორგი. Ара, მე ხა სწორედ სხვაგზა უნდა შემოხავაზო. ეხა გაქვს რაღაცა საპირისპირო. Რა უნდა სხვაგზა უნდა შემოხავაზო. Ара, საკმაოდ დამაჯერებელია ჩემი. Საკმაოდ დამაჯერებელია. თქვენგან განსხვავებით შარვანი ანაშუსტა. კაკაბაძეს ეთა. Ара, მე უბრალოდ მეორე აზრის მინდა მოვისმინა და მე რეგეთ. ბატონო, ბევრი ვერსია და მითი არსებობს უკვე. Ата სანამ მეორე არის, პირველზე უნდა გააკეთო კომენტარი. მე შენს ხარ. თითქოს გულის სიღრმეში მირჩევნია რომ მითად დარჩეს, რაღაცა ესეთი ისა. კი ბატონო. რა თქმა უნდა, არს როგორ ეთყობა რომ სახიობია. რა თქმა უნდა, არსებობს განსხვავებული მოსაზრება. მეცნიერთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ფრანგი რაინდის ცნობა ლეგენდარულია, მას რეალობასთან არ აქვს არანაირი კავშირი. თქვენი ცნობ ჩემს მეგობარს, ჩვენს ხშირ სტუმარს გადაცემაში პროფესორ ჯაბა სამუშიას. მოდით ახლა მის არგუმენტებს მოუსმინოთ. მან დაწერა შესანიშნავი წიგნი თამარ მეფის განსასვენებლის შესახებ და მოვისმინოთ, რატო ფიქრობს ჯაბა, რომ თამარი იერუსალიმში დაკრძალული არ არის. ორი რამის გამო მიმაჩნია, რომ ჯვაროსანი რაინდის მიერ მოყოლილი ისტორია სიმართლეს არ შეესაბამება. პირველი ის არის, რომ თვითონ ჯვაროსანი რაინდი წერს, რომ მან ამბად გაიგო, რომ თითქოს თამარის ცხედარს მოასვენებდა მისი შვილი. ის არ ადასტურებს და არ ამბობს, რომ იერუსალიმში ჩამოასვენესო. აქვე ამავე არგუმენტში შეიძლება მივაყოლო არის ის, რომ მახლობელი აღმოსავლეთი მოფენილია დიდი თუ პატარა სახელმწიფოებრივი გაერთიანებებით. ასე რომ რაიმე ასეთი ლაშქრობის განხორციელების შემთხვევაში სადღაც მაინც აისახებოდა რომელიღაცა ქვეყნის ქრონიკაში, მაინც აისახებოდა ამ ქართველთა ეს ლაშქრობა. ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, თვითონ ქართველები რა თქმა უნდა ამას აღუნიშნავად არ დატოვებდნენ. მაგრამ არის კიდევ ერთი, აი მეორე მთავარი არგუმენტი. ეს არის, რომ ჩვენ დანამდვილებით ვიცით, მე-13 საუკუნის 70-იან წლებში პირდაპირა მითითებული, რომ გელათში მე-13 საუკუნის 70-იან წლებში არის თამარისა და დავით აღმაშენებლის საფლავები. აი ახლა იგივე კითხვა გაუმეორე ბახვას. ა ბახვა ახლა იგივე კითხვა. არა, მე პირველ ვერსიას. ამიტომ თქვენ დარჩებით აქ, მე და ბახვა წავალთ იერუსალიმში. ხოჩა. და ჩვენ გამოვიდეთ. გამოვიდეთ ამ ვერსიას. მოკლედ, ხუმრობა იქით იყოს, მაგრამ ჯაბას არგუმენტებიც არის ძალიან წონადი და ძალიან ძლიერი და საფუძვლიანი. ამიტომ მე მივალიქ, სადაც დაახლოებით მივიდა ჩვენი კახა. ფრანგი რაინდის წერილის მნიშვნელობა ძალიან ორიგინალურად შეაფასა პროფესორმა ლევან მენაბდემ და გეტყვით, რას ამბობდა ის. თამარის სურვილი იერუსალიმში წასვლისა, ანდერძი მისი ძვლების იერუსალიმში წასვენების შესახებ, გიორგი ლაშას ცდა ანდერძის სისრულეში მოყვანისა სხვა წყაროებით არაა ცნობილი და მიმაჩნია, რომ შეთხზული უნდა იყოს, მაგრამ ეს არ არის მთავარი. საინტერესოა და საყურადღებო ევროპელთა წარმოდგენა ქართველთა შესახებ. როდესაც აღმოსავლეთში ჯვაროსნების სისუსტე თანდათანობით შესამჩნევი გახდა, ანუ მე-13 საუკუნეა და ჯვაროსნები უკვე მარცხდებიან ერთმანეთის მიყოლებით, აი როცა მათი სისუსტე შესამჩნევი გახდა, ქართველთა ძლიერებამ იმდროინდელ მსოფლიოში ზენიტს მიაღწია. სწორედ ამან გამოიწვია ქართველთა განდიდება და მათ ძლიერებაზე ლეგენდების შეთხსვა. ანუ ჯვაროსნებს უკვე საქართველო ეიმედებოდათ, რომ თამარი და მისი შვილი მოვიდოდნენ იერუსალიმში და იერუსალიმს გაანთავისუფლებდნენ. არ ვიცი, ვერ მივხვდი ზუსტად ამ ვერსიამ რამდენად დიდი შთაბეჭდილება და დამაჯერებლობა მოიპოვა თქვენზე. შთაბეჭდილება მოახდინა, მაგრამ რამდენად დამაჯერებელი იყო, თუმცა ერთი რამ დანამდვილებით შემიძლია გითხრათ. თამარის საფლავის თემა ქართულ ისტორიოგრაფიაში ასთა სხვადასხვაობას იწვევს და ქართველთა სახელოვანი ხელმწიფის უკანასკნელი განსასვენებლის საკითხი დღემდე ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და ბოლომდე ამოუხსნელ საიდუმლოდ რჩება. ასე რომ შენი სურვილი ფაქტიურად შესრულებულია, ის რჩება დიდ ლეგენდად და ვფიქრობ დღევანდელი გადაცემა ჩვენი მაყურებლისათვის იყო საინტერესო. მე სარგებლობ შემთხვევით და
ვიკას ვიცი რომ დღეს რუბრიკის ნათლია მინდამას და შენს მერე ზუსტად მინდამას განსაკუთრებით მივლოცე და ნახავთ ორი კალანდია რამდენად დიდი კალანდია გადაცემისთვის.